წინასწარი დაკავების იზოლატორიდან ქართული ოცნების კიდევ ორი მხარდამჭერი გაათავისუფლეს. კიკბოქსინგში საქართველოს სამგზის ჩემპიონმა ცოდნე შენგელიამ და ვოვა ჯანეზაშვილმა 15-დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა თელავის იზოლატორში მოიხადეს. გაათავისუფლებამდე ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლებმა თელავის ქუჩებში მსვლელობა მოაწყვეს და კახეთის სამხარეო სამმართველოს იზოლატორთან ფეხით მივიდნენ. სპორტსმენებს გაათავისუფლება კახი კალაძემაც მიულოცა. ცოდნე შენგელია და ვოვა ჯანეზაშვილი კარლეთში მომხდარი ინციდენტის დროს დააკავეს. სკორის სასამართლომ ორივე მათგანს 15-დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა შეუფარდა. ძალიან ბევრი ეს ადამიანები რომლებიც დღეს განთავისუფლებული იყვნენ გოგიაშვილი, შენგელია, ჯანეზაშვილი, სრულიად უსაფუძლო, უსამართლოდ იყვნენ დაკავებულები, მათ 15-დღიანი სასჯელი მოეხადეს და ჩვენ უბრალოდ მოვედით მათ მხარდასაჭერად. ჩვენ აფეს არ გვეშინია, ბოლომდე ვიბრძოლებთ. პირობები არ იყო ისეთი, ხა ლეიბი არ იყო ბალიში რაღაცა, თავს ეხა ნორმალურად რა. ან არავის ვაკადრებინებდი, არავის პიროვნება რომ ვიღაცა მაგაცა მაკადრებს.